თუშეთის მიმართულებით გზა მაქსიმალურად მოწესრიგებული და სრულად განვლადია. ინფორმაციას საავტომობილო გზების დეპარტამენტი ავრცელებს. უწყების ცნობით, მთელი საქართველოს მასშტაბით აქტიურად ტარდება საავტომობილო გზების მოვლა, შენახვით გათვალისწინებული სამუშაოები ამ დროისთვის კახეთის რეგიონში მიმდინარეობს გზის სავალი ნაწილის ორმოული შეკეთება, კიუვეტების გაწმენდა, ხელოვნური ბორცვების მოწყობა და ჰორიზონტალური მონიშნვის სამუშაოები. განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ ტურისტულ მიმართულებას თუშეთის გზას. მთელი საქართველოს მასშტაბით აქტიურად მიმდინარეობს მოვლა-შენახვის სამუშაოები, ანუ მიმდინარე შეკეთების სამუშაოები. ამ ეტაპზე კახეთის რეგიონში მოვლა-შენახვის ფარგლებში ხორციელდება ორმოული შეკეთება, კიუვეტების წმენდა, საგზაო ნიშნების მონტაჟი, საავტომობილო გზის მონიშნა და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მეტად ტურისტულად დატვირთული მიმართულება თუშეთის საავტომობილო გზაა, სადაც 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს სამუშაოები, რათა გზა იყოს გადასაადგილებლად მეტად კომფორტული და უსაფრთხო.